ახალი ჰიპ-ჰოპ. რაგან შემეშვი. მისმინე, აღების პონტი გააკ. ეს რა გემრიელია? ამას გავწევ, ხო? რა ცხარია ეს დედა როტკო? მოგესალმებით, ჩვენ გიბრუნდებით მკვლელი კომენტარებით, რომელიც არ დადებულად უკვე დაახლოებით 2 კვირა. აუცილებლად უნდა გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ვიდეო. ჩვენი სპონსორი არის Facebook-ი, რომელიც შეძენათ შეგიძლიათ სხვადასხვა მაღაზიებში, აი აქ ახლა მონათდებას, რაც შეგიძლიათ ამის შეძენა, ასევე შეგიძლიათ გამოიძახოთ Volt-დან. Და ჩვენი გადაცემის სტუმარია ზაზა ნოზაძე. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და დიდი ხანია მინდა რა მომეწვია ჩვენ შოუში. მადლობა, მადლობა დაპატიჟებისთვის. უეჭველი, ბევრი კომენტარი იწერებოდა რომ მოიყვანე ზაზა, მოიყვანე ზაზა და აი, მოიყვანე. მოკითხვა და სალამი ყველას შენს მაყურებელს მივესალმები და მადლობა იმისთვის რომ აქ ხარ და რომ დამპატიჟე. მადლობა მოსვლისთვის. ცხარე ნაგეცი საქართველოსი ყველაზე ცხარე და დაიწერა რომ გოგლეცფრაო და იქნება უმარაც უეჭველი და 4-4 კომენტარი და აქ არის ცნობილი ტიპები, ანუ წერ კომენტარს ან ჭამ აი ამ საშინელებას, რომელსაც არ უნდა შეერო. მე რო ნახე რა კომენტარების დაწერა შეიძლება მომიწიოს, ვიცი რომ 4-ვეს ჭამ მომიწევს. წინასწარო ხო და მაგისტვის ვარ მომზადებული. მაგალითად, გამოსვლის წინ დავლია ომეპრაზოლი ნექსიუმი კი. და ყველაფერი გაიზერდა. ყველაფერი. როგორ უშროთ კუჩს? ნახოთ, ხო და მალოქსი მაგ მერე თუ რამეა ეგრევე. ესე იგი. აბა ვქნათ ეგრევე. დავიწყოთ, დავიწყოთ, დავიწყოთ. თუ ვეიფს ეწევი შეგიძლია არჩიო და დაგვიგემოვნო. ისე გემოს რაღაცა მოუხდებოდა. მაშინ შენ შენში არჩიე, შენი სურვილის სამებრო. გემოს შევარჩევ და რატომაც არა. გემოს გაანეიტრალებს დამეხმარება. აჰა. რისია ეს? თან შეგვიძლია ამ შენ რომელი გევასება, შენ მირჩიე რა. მე მევასება, აი ესეც კაია, ვაშლის. ვაშლი არ მიყვარს, კაი ჩემი ჩევა. და აი ესეც კაია ძალიან. და აი, აი ეს იყოს. ჩემი გემოვნებით. აბა ნახოთ. და თან პირველ კომენტარს გამოუშვებ. გამოუშვი. კაცი პირველ კომენტარს უწერ ასეც ეგ საშინელი ფოტო წაშალე ცუციკო. ეგეშდა წესო ცუციკო, აი ამაზე იყო საუბარი რა და ეხა უნდა შევარჩიო ვის მოუწევს. აი ხო. ჯერ ლაითებით ვიწყებ თავიდან. ვილისანიოლი. ოდი ვილისანიოს რა დაუწერო. ქართულად უნდა დაუწერო, ხო? მაშინ არ შევჭამ. მაშინ არ შევჭამ, აი ვილისანიოლია და თან ლაითი კომენტარია. ეხა შევალ ვილის ვილის. სანამ ნაკრების მეურთელებს ვათარგმნებს. აუ ხო. აი ეს ნაკა 10 დღის შემდეგ. კი, აი. სო დაწერილია. დაწერილია. ეხა გამოში კომენტარი და თან ვიბაზროთ, მე უკვე რა შვები, რა გეკმევით ხა, რა საპირებს ამავალოთ. ესე იგი, პირველი რაც არის ბოლო მთელი ეს წელია და უფრო მეტიც ვუშაობ სერიალზე, რომელიც უკვე ნელ-ნელა გამოვა. კავიაზე, კავია პლეუსზე და სერიალს ერქმევა უსაშველოები. არის შავი კომედია, იცი რა არის, აი ამავდროულად ამ სერიალის გარდა ვაკეთებ ახალ ტრეკებს და შემოქმედებითად აქტიური ის მაქვს პერიოდი რა, ესე ვთქვათ. ხო და რა ვიცი, აი ძალიან ბევრი რაღაც ერთად ხდება ეხლა ჩემ თავს და ანუ ველოდოთ ძალიან კაი სიახლეებს შენგან. კი ბატონო, რა მე მაქსიმუმს ჩავდებ, რომ ისეთი იყოს, როგორიც შეგვეფერება. ზეიპი მზად არის და ჟაი ესეც მოყვება შეგიძლია ხელი. ბოსულა, მადლობა. გამოუშვი კომენტარი. იცი რა, მოდი ლაითით დაიწყე შენც რა. ამოდი ჭამე და ჩადე. კოა. დავაი, პირველზე გადავრჩი. ხო, კი. აი ხა მაგალითად, აი მაგას გეტყოდი რა. არ შეიძლება ეხლა რომ შევცვალოთ ფორმატია ამ კონკრეტულ ერთ მომენტში, აი ამ ერთ მომენტში რა. ოკოას რო უწერავ ჩემპიონატზე. მოგიტყან Manchester United. აუ თან მოდი და შეიძლება იმენად ბაგრად დამცხოს. არა, თან უფრო რომ დაამძიმო სიტყვაში თავიდან თქვი. შენ მოგიტყან ესე დაიწყე. вообще форма რაც რომ ეგეთი ის არ უდევს რო პირდაპირ ა Manchester-ის ფორმით. ანუ ეგ რა უწერო? კი,
კი, თან ახლა მე ვიფიქრებ რა შეიძლება. როგორ უწერ მოგიტყან? ხო. შენ მოგიტყან Manchester United. სო დაუწერ. აუ, როგორ დაიძაბებ? ეგარი. რა შუტკაც მინდოდა, რა ხუმრობაც მინდოდა, მაინც გამოვიდა. დავა, ჯიზი არა, მაგრამ მაინც გამოვიდა. დავსკრინე. წავიდე, ხა ჩემი როლი და ხა მე გამოვიშებ, მაშინ შენაირები garaში მიყრია. ვახტ. ზაზა ფაჩულია. რა თქმა უნდა, შენაირები garaში მიყრიას. მოდი გავმწარდე მირჩევნი. ეხლა ეს როგორი ამბავია, მთლიანად უნდა შევჭამო? ხო, ხარ მოვიკლო, ხო არაფერი. კაი. ძალიან გემრიელია მართლა. ეთიანად არ მირჩევ, ეთიანად ჯობდა თუ ისე? აზრი არ აქვს. დაძაბულმა დავიწყო, აი ძამ. აზრი არ აქვს, აზრი არ აქვს. აზრი არ აქვს. მოიტანა, მაიცადე. შენ ეს რა ეტაპზე აი ხა ქართული ჰიპ-ჰოპი. თუ და ა ქართული ჰიპ-ჰოპი. რაგან შემეშვი. ას მეკითხებოდი ქართულ რეპზე. რა ეტაპზე აი ხა შენი აზრი განვითარების. შველიერზე რა და რატო? შველიერზე ალბათ, შველიერზე რა ალბათ ყველაზე კარგზე. იმ გაგებით რომ უკვე უფრო და უფრო დიდი ისტორია აქვს, ხვდები, რაც უფრო მეტი წელი გადის, ბუნებრივია უფრო და უფრო მეტი ნიჭიერი ადამიანი გამოდის საზოგადოების თვალწინ. ისე არის, ეხა უკვე შეიძლება ითქვას, რომ 2024 წელია ქართული რეპი კი არის კაი ერთი რამდენი წლის გამოდის რა, ერთი 40-მდე. შენ წარმოიდგინე 35-ის მაინც არის, ხო? ხო. ესე როგორც ცოცხალი ორგანიზმი როა აიღო და ფიქრობ, რომ ამ 35 წელში ძალიან ბევრი ნიჭიერი ტიპი დაგროვდა და იმისიც მწამს, რომ რაც უფრო და უფრო მეტი დრო გავა, უფრო და უფრო მეტად პოპულარულიც გახდება, უფრო და უფრო მეტად იქნება, შეიქმნება ხარისხიც, უფრო და უფრო მაღალ აიწევს, დაიდება და ძალიან ხარიც არის. ამასთან ამავე. დავა, გამოუშვი კომენტარი. აი, იცი რა, დავდე თავის და მისმინე, აღების პონტი გააკ. კეთილები. მაშინ თუ მისმინე, აღების პონტი გააკთ. დავა. დავა, შემდეგი ჩემი კომენტარი ასეთია. უეჭველი გაგდისავ, კახპავ. ეგრევე შევჭამ ხა. ზიპერატო. ზიპერას მოკითხვა. ძალიან დიდ პატივს წევს. დღეს გავაცილე ხარდაშორის დიდი. ამ კაც და მირჩევნია, რომ მოიცადე შენ წეღან რაკენი. დავწერე. დაწერე კომენტარი, ხო? რა არის, იცი? ეხა იქ მეორე მხრიდან ისე მიუდგები, რომ ეგრევე მიხვდება რაშიც საქმე. უეჭველი თანიც ისო ჩაწერა მქონდა დღეს და შენ. ხო და მოდი რა, ცოტა დავინდობ ჩემ კუჩს, ჯობია და იცის რომ თან დღეს მე უეჭველი ეგეც იცის. ამიტომაც უმტკივნეულოდ ჩაივლის ეს ამბავი. უპრობლემოდ. ხო, არ გაუკვირდება. ხო, უეჭველი გაგდისო, კახპა. და თან მაინტერესებს ზაზა, რას ნანობ? აი, ეხლა ეს ისეთი კითხვა არის, ყველა სტუმარს ვეკითხებით ხოლმე. რას დადებს? ძალიან ფილოსოფიური შეკითხვა არის ჩემი აზრით. ბევრი ვიფიქრეთ ამაზე, გვეკითხა თუ არასტუმრებით ისე საბოლოოდ გადაწყვეტეთ, რომ მოდი ვკითხოთ. რა არის, იცი? ანუ ბევრი, აი, იმდენად ბევრი რამეა. მაშინ ესე უნდა ვკითხო, ყოველ დღის ბოლოს რას ნანობ? ხო, იმიტომ რომ ეხა ცხოვრება ის არის, რომ მაინც შენ შეცდომებზე
იზრდები ადამიანი რა და ყველაზე მეტად აი რაღაცები რო აი ძალიან რო მინანია ესეთი გამოუსწორებელი ჯერჯერობით არ მაქვს რო ესე რო გამოვყო პირიქით რაღაც მხრივ ეგ განცდა ადამიანს პირიქით ადგება სინანულის გრძნობა რა და ეხა ვიცი ესეთი ფორმატი მაგრამ სერიოზულად უპასუხებ იმიტომ რომ ფილოსოფიური შეკითხვა თითქმის ამიტომაც აი ხთავში თუ რაღაც ამომიტივდება პირდაპირ ვიტყვი მაგრამ რას ნანობ რა, რა ვიცი რა, ალბათ რაც იყო, ეგრეც უნდა ყოფილიყო რა და შესაბამისად არ ნანობ. არ ნანობ ალბათ. არა, ბევრ რამეს, მაგრამ ეს გამორჩეულად არა. რიგ საკითხებს, რამდენ რამეს, კაცო, მაგრამ ეს გამორჩეულად არა. ეხა მოდი ზიპერას პოვნაში დამიხმარე, ძმაო. აი რას ნანობ, მომიტევე ზიპერ. და დასკრინე თან. აი ხარ, ეხა გული მიგცნობს რომ ვაჭოლი ამამიწებს. 100 ლარი ხوار გიქნება ხვალ საღამამდე. ჩემ თავს გაფიცებ. გურამ შეროზია. ამას დაჟე სხვა რამეზე ყოფილიყო ცოტა ისეთი დაუწერდი. ხო, დაუწერდი. ხო, რაღაცა ისეთი არ მინდა რა, ძიმე რაღაცეები რო გითხრა. მაგრამ ეხა მოვიფიქრებ, იმიტომ რომ ბოლო კითხვა მაინც ისეთი უნდა იყოს. ბოლოა რა. ნახოთ, ეს არ მიჭაბია ჯერ, ვა ეს სასაინტერესო რაღაც მოხდა. ეს რა გემრიელია? ამას გავწევ, ხო? ასერია. ისე წაიღე რომ არ დაგინახო. გურამში, აი ამ ფოტოზე რა დაუწერ ვაფშე ეგს. აი იქნებ მოხდეო. კი ბატონო. აი ბოლო ჩემი კომენტარიც მაშინ ცოტა ისეთი იყოს. დავაი. მაგთმებით მაქსიმუმ თვილის გაცდე. ძალიან ისეთია, შეჭმას მიბას, ახლა ვინც არ უნდა იყოს პიტბული მაგთმები, თმები ვაფშე. ჩემ ძმას მოკითხვა. პიტი არის ჩემი უძმესი კაცი, ძალიან მიყვარს. ამიტომაც ეს არ აქვს, მირჩევნია რომ ეს შეუბერო. გოლო ვინ არის აქ? და შეკითხვას თან მომზადებული მაქვს რა. და თან აი, დაიცადე. უიჭველი მთლიანი უნდა იყოს. ეგრე გადავწყვიტე. ხო და ნახე პიტ რა შვები. სასაცილო კი იქნებოდა, მაგრამ ამის ჩალენჯის ბაგის აუ ეხა მეტ აქვია. ესეც ჭამამიწევს. სხვათა შორის ხშირად იწერება ხოლმე, რომ ძველი ზაზა რატო აღარ არის და ეგეთი რაღაცები. მაგაზე მაინტერესებს პასუხი, რა პასუხს გაცემდი მაგ ხალხს. ვეჯერა რომ. იცი რა არის? აუ. მე მგონი დავამუღავე, მაგრამ მე მგონი შეეჩვია. ერთი ის მომენტიც არ როც ხარე მიყვარს, გაიგე და ალბათ მაგამბავში იგი მაგამბავში, მაგრამ ძალიან ცხარია რა. რა ცხარია ეს დედაბოთქვი. მეც მიწევს, უეჭველი მიწევს თან. ბიჭო, მე რე უფრო და უფრო მწარდება რა. მე რე უფრო მო თავიდან მე გიძო ფიმდები. ხო, კი. რაც შეეხება ვის არა ქვია, რა მკითხე? აი ძველი ზაზა რატო აღარ არის და რატო შეიცვალა და ხშირი კომენტარებია ხოლმე შემხვედრია რა და რა ვიცი, გავიზარდე. ძველი ზაზა არის ანუ ახალგაზრდა ზაზა რა, ეგ ამბავია რა. რა არის ერთი რაღაცა შემიძლიათ თქვა რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ხოლმე ჩემთვის. აი, ჩემი ძველი სიმღერა მოწონთ თუ ახალი, ორივე ჩემია. ხო ხდები რას გეუბნები. ამიტომაც მითუმეტეს რა, ანუ ეს ყველაფერი რაღაც ეტაპობრივად მოვიდა და იმ ეტაპზე რო ვერ უგრძნობდი, ანუ მაგ ყველაფერს, მაგ სიტყვას, მაგ ემოციებს გაიგე, იმიტომ რომ მაშინ ხო ხდები არც ისე დიდი, არც ჰაიპი იყო ხო მაგ ხელა და მართლა რაღაც ეტაპ ნაბიჯ-ნაბიჯ მოვიდა ეს ყველაფერი და ანუ გულისხმობ იმ ხრი რო შენ შევეკმედება რომ იცია. ხო და ძალიან მიხარია ხოლმე რომ აი აკრას ძველი სიმღერები ვიღაცებს ეხლა უყვართ და ამ დანარჩენი უკვე გემოვნების საკითხი არის კატეგორია რომელიც აი მარტო
მარტო უსმენს იმას, აი მარტო უსმენს ტრეპს მაგალითად, ხო ხტები და არ უსმენს იმას, რაც ვაკეთებდი ადრე მაგალითად, რაღაც ну ძველ კლასიკურად როცა უდგებოდ თქვა ბუმბებს როცა ვაკეთებდი რა სხვადასხვა ბევრი რაღაც მიცდია რა ადრეს ხო ხტები და აი რაღაც ჰარდკორს იმას ამას ყველაფერს ყავს თავისი მომხმარებელი ესე თქვა რა სწორად ხომ მიმიხვდი რა ხო და ამიტომაც ანუ აი ეგ არ მაბრაზებს ანუ პირიქით ანუ ვიღაცა მაგით ვერ გამაბრაზებს რა რო შენი ძველი შენი თავი მოგეგეც მე ვარ და ანუ მნიშვნელობა არ აქვს რა თან მითუმეტეს აი რაღაც სიმღერები რა ძალიან მიყვარს ისედაც რა ხო ხდები რა ძველი გაკეთებულია და მე კიდე ცხოვრების ყველა ეტაპზე როგორც ხარ შენ იმას ლაპარაკობ აი ხდები აი რეპში რეპში ყველაზე დიდი кайფი ზუსტად ეგ არის რომ რაღაც შენი დღიურებივითა და იმ დროინდელ განცდებზე გაკეხა როგორც მე 18 წლის როგორც ცხოვრობდი რადიკალურად მე იცი ხო ხო 25-ის სხვანაირად ცხოვრობდი ახლა 30-ის და ახლა უკვე 33-ის ვარ ანუ ხო ხტები ემოციები შეგრძნებები ანუ საურთიერთო ესე ვთქვათ აი სამყაროსთან მაშინ როგორ ურთიერთობდი ახლა როგორ ურთიერთობ და ასე შემდეგ რა ანუ ეს ყველაფერი იცვლება და შესაბამისად იცვლება შემოქმედებითად იდეებით უკვე რა ხო ხდები სიმღერების იმის ამის მე ხო და მაგიტომაც აი ეგ ნიშნავს ამას რაც გითხარი დიდი არაფერს რა ეხა ჩემი კომენტარი შენი კომენტარის როერ და დიდი ალბათობით მე უნდა ჭამო ეხა ისეთი ადამიანი წერი აქ კი ესე იგი შენ სადარბაზოსთან მდგევარ უკვე 15 წუთია და ჩამოვაჯვიში ახوار მამულიჩა ჩამე ჩამე ხა არ გააგიჟო ის კაცი არაფრის გამო აბა შე რა მოკივა აბა შე რა მოკივა ეხა შეგიტოკნება. ეხლა ეხა წამოიღებს, ეხა წამოიღებს. აი აქედან მოდის და აი მეყურებ. ვაჰ. ეხა დამცხა. აბა, ხო არ გაიკრიჭე. მოკლედ მადლობა. ძალიან დიდი სტუმარი. მადლობა, მადლობა შენ და მადლობა შენს მსმენ მაყურებელს და მაგრამ ეს ხათაშევის სმენელიც მყავს ანუ კი ბატონო კი ბატონო სმენელსაც ზოგი სიმდო ყოველ გამოწერდა და ანუ დედაფლექსი რაც მაგ პერსონაჟი ანუ მაგას უსმენს რა ამაგეც ეგმეტის მყავს ამიტომ მადლობა ძალიან დიდი ზაზას ინსტაგრამი იქნება მითითებული ხა უკვე კარგად ისწავლა გამოყენება და შეიძლება დააფოლოვოთ უკვე კომენტარებს დაწერა უკვე გამოიწერეთ არხი დაალაიქეთ ვიდეო ჩვენ ყოფებოდით სახელოსნობარში ჩვენი სპონსორია ფეისბუქი და პლუს შეთვის მაგ საჩუქარი ემპორიუმისგან ბარბერშოპისგან შეგიძლია მიხვიდე გალამაზდე. მადლობა უგრძნობელი. გადმოგცემ ახლა ამ ვაუჩერს, რომელიც მდებარეობს მიცკევიჩის 72 ნომერში და ბათუმში როცა მოხვდები, კიდე შეგიძლია ზიპ ლაი ბარბერშოპში. კი, მიხვიდე. აი ამ კომენტარის მერ თუ შემიშვებს. ზიპ ბარბერშოპში მიხვალ, ყველანაირი მოსახურება იქნება შენთვის და ამიტომ ბათუმშიც შეგიძლია თუ ვერ მოახერხი აქ იქ გელოდები ჭავჭავოდის 40 ნომერს. კი ბატონო, უღრმესი მადლობა. მადლობა, ნახვამდის.